გვარის სახელით სასჯელ ახსრულების დეპარტამენტისა და მერვე საპრობილის მაღალჩინოსნები ფიგურირებენ. პროკურატურას 10 პირი ყავს დაკავებული, თუმცა მათში არ მოხვდა ის 2 ადამიანი, რომელიც სახალხო დამცველის აპარატში ამოიცნეს. ომბუდსმენის გარდა დღეს მეცხრე არხს სასჯელ ახსრულების სისტემის მოძალადე მაღალჩინოსნების გვარებს ამავე უწყების ყოფილი თანამშრომელი უსახელებს. ის ასევე გვეუბნება, რომ პატიმრებზე ძალადობას პერიოდულად ხათუნა კალმახელიძეც ესწრებოდა. ის რაც თქვენ დღეს და გუშინ ნახეთ, არ არის ერთეული შემთხვევები. თვითმხილველების თქმით, ციხეში შესული ახალი პატიმრების საკნებში განაწილება სწორედ ასეთი ძალადობრივი მეთოდებით ხდება. ყაჭეიშვილი ვიქტორი. კურნალიძე გაგამ. პატიმრების ცემის ამ სახვალ კადრებში სასჯელ ახსრულების დეპარტამენტის ყოფილმა თანამშრომელმა წამებაში მონაწილე რამდენიმე პირი ამოიცნო. აი ვიქტორა. აი კურნალიძე, ამან არ აი ვაიმე შენ არ გაიხარა, შენ არ გაიხარა. ვიქტორ ყაჭეიშვილი, ადამიანი, რომელიც პატიმრების ცემისას ყველაზე მეტად აქტიურობს მერვე საპრობილის დირექტორის მოადგილეა. გაგამ კურნალიძე, სასჯელ ახსრულების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე. დავით ხუჭუა, გლდანის ნომერ მერვე საპრობილის დირექტორი. რესპონდენტი, რომელმაც ეს ადამიანები ამოიცნო, ამბობს, რომ სასამართლო განაჩენის შემდეგ საპატიმროში მოხვედრილი თითქმის ყველა პატიმარი დაწესებულების ხელმძღვანელობისგან მსგავს დახვედრას იღებდა. ალბეტონი კალმახელიძეს შეშფოთება შეიცვალა, ეხლა რა სიტყვით აღარ მახსოვს ზუსტად. ის თვითონ უშუალოდ მონაწილეობდა ხოლმე ღამის 3 საათზე და 4 საათზე პატიმრების წამებაში და იღებდა მონაწილეობას, სიამოვნებით უყურებდა. რესპონდენტის მიერ იდენტიფიცირებულ პირებს მოგვიანებით სხვა გვარების დაემატა. მეცხრე არხისა და მაესტროს ეთერში გასული კადრების მიხედვით წამებაში მონაწილე პირების იდენტიფიცირება სახალხო დამცველის აპარატმაც მოახდინა. მედია საშუალების მიერ გავრცელებულ ვიდეო კადრებში ფიგურირებენ სასჯელ ახსრულების ნომერ მერვე დაწესებულების თანამშრომლები, ხელმძღვანელობა, ასევე სასჯელ ახსრულების დეპარტამენტის თანამშრომლები. მათ შორის ნომერ მერვე დაწესებულების დირექტორი დავით ხუჭუა, დირექტორის მოადგილე ვიქტორ ყაჭეიშვილი, რეჟიმის უფროსი ოლეგ ფაცაცია, ამავე დაწესებულების უსაფრთხოების თანამშრომელი გიორგი ავსაჯანიშვილი, სასჯელ ახსრულების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე გაგამ კურნალიძე, სასჯელ ახსრულების დეპარტამენტის თანამშრომელი გიორგი კინწურაშვილი და სხვა პირები. მოგვიანებით საქართველოს პროკურატურამ 10 დაკავებული პირის შესახებ გააკეთა განცხადება. გაგამ კურნალიძე, დავით ჭაჭუა, ვიქტორ ყაჭეიშვილი, ლევან ფურცხვანიძე, გიორგი კვარაცხელია, ოლეგ ფაცაცია, მანუჩარ ლომთაძე, გელა ცომაია, ლევან ფხალაძე, ბორის ფარულავა. პროკურატურის მიერ დაკავებული პირების სიაში ვერ მოხვდა სახალხო დამცველის მიერ ჩამოთვლილი 2 პირი. მერვე საპრობილის უსაფრთხოების თანამშრომელი გიორგი ავსაჯანიშვილი და სასჯელ ახსრულების დეპარტამენტის თანამშრომელი გიორგი კინწურაშვილი.